შეგვიძლია. Tu da dastur daro oficialurat tapatijebuli iqo sakartvelos khelsprov da tsaviden. Es ubrovd kide erti katastrofuli dadastureba chveni kvetnis interesebis pirdapiri ghalatis, rotsa amdros aset formatshi shen arlobireb sakutari kvetnis interesebs arasqvisas sakutaris ro maksimutsis natsiluna gaxte ro NATO-s natsiluna gaxte da rumineti am sakitshi da mishnolovani mokavshiri ari da ukrainis initsiativa gvazlevs am sheslelobas. Tu ar da dastur daro dapatijebuli viqavit, kho ეს მაშინ უბრალოდ გამოხატულება იმისი, რომ ჩვენ დღეს არ გვყავს ხელისუფლება, რომელიც ამ ისტორიულ მომენტში ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების და თავისუფლების დასაცავად პროაქტიული არის და ეჭიდებას სწორი გაგებით ყველა შანსს, რომ დასავლეთში ჩვენ პარტნიორებს, ევროპის შეერთებულ შტატებს, მაგრამ ყველა დანარჩენს, მათ შორის ბუნებრივ აქტიურ მხარდამჭერებს აღმოსავლეთ ევროპას, მუდმივად ახსენებს, რომ საქართველოს მორალურად და ჭირდება და ეკუთვნის და თელ დასავლურ სამყაროს, თავის სამყაროს პრაგმატულადაც ჭირდება, რომ საქართველო მისი უსაფრთხოების ქოლგის ქვეშ იყოს. ეს უნდა იყოს ჩვენი ეროვნული ამოცანა ყველა ფორმატში. Და ეს მოღალატე ხელისუფლება ამას რა თქმა უნდა არ აკეთებს, ამის საპირისპირო საკეთებს.